Caucasus Lelat, Willis Petrimoza de Gulia, Robots, Hidal Hidal, Achivam Naklebi, Twitun Aiki do Zugzeda, Esaris, Sustadis Rats, Velocipatis, Santo Velocis Aris, Idealuri, Tev Shignit, Karawidas, Palniki, Ukan, Heli, Kamerebi, Sami Kamera, Akrishka, Uchedi, even a Palaferi Shignit Harida. ეს კარგად მომზადებულები საჭმელი ჩიგნით მოდ ლანჩი და ეს ყველაფერი იყიდება ჩვენთან მაღაზიაში ლისზე ესეთი აღჭურულობა და კიდევ 10 დიდი ჩანთა მაგრამ ეს ჩანთა არ წამოვიდა იმიტომ რომ ორამორძატორიან ზენდუროზე არ ყენდება ასე რომ სათავოთ და წავედით ახლა ვიზიტორთა ცენტრში ავიღოთ საშვები და ავდივართ უკვე შავი I'm going to go to the house. Хаме, дагуй хам дагзаши, мовахц ит магла. Акет чуэни пирсабани, чуэни дзагли, куши гамуква. Агуак дрони, чанта, панари, умелиц, умагреси панария да. Шеудзлия сами дре, чао, каути шават, миму шаос. Исац чуэни GoPro. Ადვილი არ გიგონოთ, მაგარი თულია ესიც ასვა. Საქართველოს მეგონა რომ ვიცნობდი, მაგრამ კიდევ ერთხელ კიდევ გამაოცა და აი ძალიან დიდი შთაბეჭდილება მოახდინა, არა და მოვლილი მაქვს შავი ხევსურეთი, თუშეთი, სვანეთი, რაჭა, რა ვიცი, აი მთელის გურია, აჭარა და ესეთი ბუნება აქ რომ ნახე მე, აი არ ვიცი, რაღაცა ის სასწაული ფერები, სასწაული ბილიკები, სასწაული ველოგზები ამ ველოგზებს გაკეთება აი თვითონ უკვე ნატურალურად არის და ეს არის ხალხო აი ავი თავკუყურებ 60-ია რა აქეთ იქით სუყოლგან სუყოლგან არის ზღაპარი და ეხლა მე და მერაბი დავეშვებით მე მერაბი და ტომასა და განახებთ როგორია ამ ულამაზეს ბილიკზე ალბათ ჩანს ვიდ
პირდაპირ მიკლაკნენ და ჩადის ჩვენ რო იყვიან ჩვენ სასტუმროში ეს არის ჩვენი მილიონ ვარსკვლავიანი სასტუმრო იმიტომ რომ ღამით აქცა მილიონი ვარსკვლავი იქნება და მაგარ კოცონს დავანთებ მაგარ საჭმელს შევჭამთ და მაგრაც უნდა დავიძინოთ შემდეგი ჩართვა იქნება დაბლიდან აბა არ გემშვიდობებით Yo, we go. No. We should not see God in it. I'm going to see Scottachi. Let's see Nakme. Get me raps. I get Thomas. We should be all like a bit. Chantashi. Penion. შენიერი სამზარეულო გვაქვს, შუქი არის. ჭაჭაც ცოტათი აი ეს ამდენი დაულიეთ. ცოტა ცივა კიდეც ახლა. დილა, მაგრამ გარეთ გავიყინეთ, მაგრამ ზე გამოდის და ატმოს. ბიჭებო, აბა შემართება როგორი გაქვთ? მაგარი. დღე ეს არის დღე მესამე, ისე მოგვეწონა რომ დარჩენა გადავწვიტეთ. სამი დღე გამოგვივიდა სრულად. Და დღეს დავეშვებით ესეთი ამთიდან ულამაზეს ბილიკით გავივლით შემდეგ ბილიკს 15 კილომეტრი და 2000 მეტრი სიმაღლეში ანუ დავეშვებით ქვევით აქ რაც მოგწონს ყველაზე მაგარია მზის ელემენტია და შეგიძლია მობილური დატენო ესეთი მზის ენერგიით აბა წავედით და მომავალ შეხვედრამდე შემდეგი ეტაპი უკვე დაბლა ლაგოდეხში იყო უმაგრესი ესეთი გზაზე სიმართლე რომ გითხრათ 15 კილომეტრში 2000 მეტრი სინგლ ტრეკი ეგეთი რა ვიცი არ არის რა და ძალიან მაგარია მაგარი პოტენციალი აქვს ლაგოდეხს ამიტომ გამიქარდე სამი დღე არის იმენა გასულები ვართ მაღლას ათაში დავდივართ რაღაც რუბელია 3300 მეტრია 3000 2900 და მეგონი ჯამში დღეს ასვლა ჩასვლა ალბათ სავარაუდოდ ჩემი აზრით გამოგვივიდოდა ერთი 4000 მეტრზე მაღლა რა ისე იგი რასაც ნიშნავს ეს 4000 მეტრი არის ძალიან ფათაშორის ძალიან დიდი რამე იმიტომ რომ სამ დღეში ესეთ პირობებში ველურ პირობებში რა ვიცი ბევრი ვერ აკეთებს და მადლობა მეგობრებს მადლობა მერაბს მადლობა ტომას და Georiders ამ ყველაფრისთვის რომ ესეთი ხელი შეწყობა მეგობრული ურთიერთობა კაი დრო ვატარებთ გუშინაც იმ გერმანელსაც მადლობა რომელიც გუშინ ჭაჭით გაგვიმასპინძლდა და რა ვიცი ყველას მოუწოდებ რომ აქ ველოსიპედით თუ ვერ ახვალთ ფეხით მაინც არის მომავალ წელს ვბრუნდებით კიდევ და მომავალ წელს გავივლით უკვე სხვა მარშრუტს კიდე გვაქვს აქ ბევრი მარშრუტებია და შავკუდის ტბებიდან გერდებით რომ განახილთ უფრო სხვა მიმართულებას. აბა გამოიწერეთ ჩვენი YouTube გვერდი და გეუბნებით კიდევ და კიდევ გთავაზობთ სხვადასხვა ვიდეოებს.
Allah'a emanet.